ბოლო წამებში სანამ მისი გული გაჩერდებოდა, მე მას ვუთხარი ხმამაღლა, ვინც იქ ვიყავით, ყველას თანდასწრებით ექიმებიც იყვნენ ჩვენთან ერთად, მას ვუთხარი, რომ მას უშვებთ მადლიერებით ღვთის წინაშე. საყვედური არ გვაქვს სათქმელი ღმერთთან, იმიტომ რომ ღმერთმა მოგცა ის დიდი შესაძლებლობა, რომ ის ჩვენთან იყო ამდენი ხანი. ჩვენ ვებრძოლეთ ღმერთს, როგორც იაკობი. ვეჭიდავეთ ღმერთს ეს დღეები და ეს წლები, ეს პერიოდი, რომ ვეჭიდავეთ ღმერთს მისი სიცოცხლისთვის, მაგრამ ღვთისადმი დიდი პატივისცემით, ისეთი პატივისცემით, როგორიც გვასწავლა და როგორიც გაგვზარდა. ჩვენ ეს ზღვარი ღმერთთან ურთიერთობის არ გადაგვილახია, მაგრამ ვუთხარით მას, რომ მაგრამ მადლიერებით ვუშვებთ ღმერთთან. არ გვაქვს სამდურავი ღმერთთან და მინდა ყველას, ვინც დამწუხრებულია, ვისაც ბურთი აქვს დღეს ყელში, სულ ცოტა, ვინც ვერ ხედავს რაღაც მომავლის რაღაცას, პერსპექტივას, იმედს და ვინც ცვავს კითხვას, რა გვეშველება ეს დღეს, ბევრჯერ გავიგე ეს. ყველაფერი კარგად იქნება. ეს მისი სიტყვებია, მისი შთაგონება და რამდენჯერ ყოფილა, რომ ჩვენ არ გვჯეროდა, როცა ის გვეუბნებოდა, რომ წყალი წავა, წამოვა და თავის საგუბარში ჩადგება და მართლა ყველაფერი კარგად შემოტრიალებულა შემდეგ. ასეც ყველაფერი კარგად იქნება.